გამარგველაშვილი და კოტე მათიტაშვილი წარმოგიდგენთ გადაცემას ხიდი. Салами, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ხიდი 4-ის 10 წუთიდან ნუკა მარგველაშვილთან და კოტე მათიტაშვილთან ერთად. გამარჯობა ნუკა. გამარჯობა კოტე. გილოცავ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა. მაყურებელს ქალბატონებს უულოცავ დღევანდელ დღეს, ჯანმრთელობას და რა ვიცი, პოზიტიურ დღეს ვუსურებ და გახარებულს და ბევრსაჩუქარს ვუსურებ, რომ მიიღონ. ხო, ეგ ძალიან კარგია. ხოთი ჯერ დღეს ძალიან საინტერესო აზრი მოვისმინა, რომ ერთ-ერთი ქალბატონი ამბობდა, რომ მე ყოველას ვულოცავო დედის დღესო, მამაკაცებსაც მათ შორისო, რომ იბნევიანო, სულ ამბობო, რომ რატოკაცო შენ რომ არ ყოფილიყო შენი დედა, ვერ იქნებოდი შენ მოკლედ. ყველაფერი მთავარი ღერძი და აზრი ამ ყველაფრის ისევე როგორც დედამიწის, დედაქალაქის და ასე შემდეგ არის დედა და მე მგონია რომ ისევე როგორც ყოველას მეც მგონია რომ ჩემი დედა ყველაზე კარგია ისევე ალბათ როგორც ჩენ და ყველა იმ ადამიანს ვისაც ყავს დედა და თუ არ ყავს მათაც და ამიტომ მეც ჩემ დედას განსაკუთრებით ვულოცავ დღევანდელ დღეს. თუმცა რაც შეეხება ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემას, ჩვენ ცოტა გავასწარით მოვლენებს, ხო, წინ გვქონდა ეს ნატო გელაშვილთან ერთად ჩვენი პირველი გადაცემა სტუმრიანი, ასე ვთქვათ. დედაშვილობასთან კავშირში და ამიტომ რაღაცა ამ თემის მოთხოვა ცოტა უფრო ადრე ავიარეთ. ამიტომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა. საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ არ ვიცი რამდენად ყველგან, თუმცა ჩვენ ქვეყანაში ჯერ კიდევ იწევს გაოცებას, მართალია დიდი ესეთი შემჩნევები ხდებიან, რომ არ უნდა გამოხატონ საკუთარი აზრი, მაგრამ ცოტა გვიან ასაკში ქორწინება თითქოს და იწვევს რაღაც კითხვებს, იმიტომ რომ ჩვენ ხომ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც იმის კითხვა რომ რატომ არ თხოვდებიან, რატომ ცოლი არ მოგყავს, ასე რომ ვთქვათ, არ ტეხავს პირიქით. ხო, ნუ ეს არის ეხა პირდაპირ გეტყვი, კითხვა არ ქვია, ამას ქვია, ნუ იდიოტიზმი. უზრდელობა ქვია. ძალიან ძალიან უხერხული თემაა ეს, რა საერთოდ რატომ არ თხოვდები ცოლი, რატომ არ მოგყავს, ნუ ეს არის ტოტალური დესტრუქცია, ნუ აბსოლუტური. ვერ არ განიხილება მაგ დროს. აა, რატომ ვერ თხოვდები და ვერ მოგყავს? ეს ეს შეიძლება უკვე ასე ცოტა უფრო პასუხის ფორმაში ჩასვლა. ხო, არც ვერ თხოვდები ჯერ. კაცო, ვერ თხოვდები და რა გავაკეთო? ხო, კაი, გათხოვება და ისა დაოჯახი ეს თემა ძალკი აქ როგორც მე ვიცი შენ დღევანდელი თემა შემოტანილი გაქვს უფრო სიყვარულ ურთიერთობებზე დაფუძნებული ხო და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები სულ მალე შემოგვერდებიან იქნება მალხაზ ქვრივიშვილი თავის არაჩეულებრივ მეუღლესთან ხათუნა ფეიქრიშვილთან ერთად და მათთან კიდევ უფრო მეტად განვახცობთ ამ თემას თუმცა სანამ სტუმრები შემოგვერდებიან შენ როგორ ფიქრობ აქვს ასაკი აი ყველა ასაკში ხო მე ასე ვუყურებ ყოველ შემთხვევაში მგონია რომ აბსოლუტურად სხვადასხვა თვალით ვუყურებთ ჩვენს გვერდით ყოფ პარტნიორს მოდი დავამდნებოთ თავი ახლა რა კონკრეტებას ქმარი იქნება შეყარებული მან ჩემ პოზიცია გაინტერესებს შენი პოზიცია მაინტერესებს მგონია რომ 18 წლის ასაკში პრინცი გონია, მე რაღაც მომენტში მეფე გონია, მე მეგობარი გონია და მე რაღაც აი თავისი ასაკი ყველა შემთხვევაში მგონია რომ ამ დამოკიდებულებას აქვს. მე ასე ვხედავ ამას და ასე მოკლედ შევეცდები აგიხსნა საკმაოდ რთული თემა ურთიერთობა და სიყვარული, ხო? მოდი ეს არის სისტემა რომელიც ჩვენს ფიზიოლოგიაში დევს როგორც ერთ-ერთი მოთხოვნა. ჩვენ გვინდა გვაქვს ბუნებრივი სურვილი, ყავდეს გვერდით ადამიანი პარტნიორი, ვისაც ვენდობით და ვისთან ერთად ჩვენი ფსიქოლოგია და ტვინი არის კმაყოფილი და ბედნიერი. ეს არის ჩვეულებრივი დასაშვები სტატუსი ადამიანისთვის და ამიტომაც ვეძებთ. ეხლა შენ თქვი რომ რატომ ხდება ისე რომ სხვადასხვა ასაკში სხვადასხვანაირად ხედავთ და ვითარდება. ეს არის პირველი რომ გამოცდილებას ვაგროვებთ. ანუ ჩვენი ფსიქიკა და გონება იძენს გამოცდილებას. გადის დრო, გამოცდილება გროვდება და თუ კი გამოცდილი ხარ ადამიანი და თან ამ გამოცდილებას ადეკვატურად იყენებ, მაშინ იცვლება ბუნებრივია შენს გარშემო სამყარო. ანუ მე თუ მივიღე გამოცდილება და შემდეგ ეტაპზე გადავედი ამ გამოცდილებით და ვაკვირდები ამ ყველაფერს და ვიყენებ გარე სამყაროს შემ გარშემო შეიცვლება შეიცვლება ანუ ის პარტნიორი რომელიც დაუშვათ ძალიან პატარა ასაკში ყავდა არჩეული თითქოს უინტერესო ხდება ამოწურვა ხდება ერთმანეთში არა ამოწურვა უინტერესო ესეთი გაგებებს მე ვერ დავეთანხმები ანუ მოდი ასე დავარქვათ რა თუმცა მოთხოვნილებების სხვანაირი ჭრილი ჩდება მე მე სხვა რამ მინდა როცა ვიზრდები მე სხვა სურვილები მიჩდება აი ეს არ არის ლაპარაკი ადამიანთან რაღაც ფიზიოლოგიურ სურვილზე ან რაღაც დაკმაყოფილებაზე ცნობიერის დონეზე სხვა
იმავე ეტაპზე გადავდივარ. ჩემთვის საერთოდ სიყვარული არის ეგეთი რამ და ასე ვხედავ ამ თემასაც ნებისმიერ ასაკში. ეს არის ძალიან დიდი კომპრომისების და დათმობების ინსტრუმენტი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ თუ კი ჩვენ გვიყვარს ადამიანი და საკუთარი ხასიათის დეფექტების გამოვლენის, გამომჟღავნების და აღმოფხვრის აუცილებლობა არის, როცა გიყვარს ადამიანი. ანუ მე თუ მიყვარს ნებისმიერ ასაკში, აქ ემატება ზუსტად გამოცდილება, ნუკა. მე გამოცდილებას თუ ღებულობ, მე ვხვდები რა დეფექტები არის ჩემში, რა მოვიშორო, რომ მე გავხდე უფრო კარგი, უფრო მისაღები, თქვათ, სხვა ადამიანისთვის, მაგრამ ჩემ თავზე ვმუშაობ. ამიტომაც სიყვარულის ორმხრივი კომპონენტი ეს არის საკუთარი ეგოიზმის უკან გაწევა და სხვისკენ გადახრა. ანუ გაცემა, ეგოიზმი. ანუ ადამიანი უნდა გიყვარდეს მისთვის ალბათ და არა შენთვის. უანგაროდ გასაცემია ეს გზნობა, მაგრამ გამოცდილებამ კიდევ ერთხელ მასწავლა მეც და სხვა ადამიანებიც, ვინც ამას ვაკვირდებით, რომ მე თუ მარტო ერთი ვმუშაობ ჩემი თავის დეფექტებზე, ხო, აი ასაკი აქ ვითარდება და მარტო მე ვჩალიჩობ, ასე ვთქვათ, იმაზე, რომ გამოვასწორო, დაიძაბა სიტუაცია ოჯახში, შევხედე, დავილაპარაკე, აღმოფხარი, დავაკვირდი, ვიმუშავე, რომ შემდეგში არ გაიმეოროს იგივე, ვთქვათ, ამ ურჩევნებს. ჯერ არ იცნობიან ადამიანები. რა თქმა უნდა, ადამიანს აქვს უნარი, ტვინი ნეიროპლასტიურია, ჩვენ შეგვიძლია შეცვლა, თუ კი მივიღებთ გადაწყვეტილებას და თუ კი პატივს მცემთ პარტნიორს იმისათვის, რომ ის იყოს კარგად, მე უნდა შევიცვალო. მაგრამ ეს არის ორმხრივი. მე მარტო შევიცვალო და მეორე მხრიდან მოდიოდეს, ვთქვათ, რაღაცა არარელევანტური მდგომარეობა და არაპროპორციული ცვლილებები, მაშინ ეს ყველაფერი შორდება ერთმანეთს, რა. გვინდა, არ გვინდა, ასე ხდება. ამიტომაც ასაკობრივადაც რაც კითხვა დასვი, ადამიანების მოთხოვნები და ამ დაკმაყოფილებების საშუალებებიც იცვლება, იმიტომ რომ ზოგი გამოცდილებას უბრალოდ გონია რომ გაიზიარა და იზიარებს, ზოგი უბრალოდ იმახსოვრებს ტვინი და სხვანაირად მოქმედებს. ალბათ არის ისეთი შემთხვევებიც, რომ ადამიანები რამდენჯერმე ქმნიან ოჯახს და ერთი და იგივე მიზეზით ანგრევენ. ეს ალბათ არის იმის საპირისპირო, რასაც ჩვენ ამბობ, როდესაც ადამიანი გამოცდილებას იღებს, თუმცა ამაზე ვერ სწავლობს. ვერ სწავლობს და ერთი და იგივე, ანუ უყურე უგნური ქმედება რა არის? ორჯერ მე თუ გავაკეთე ერთი და იგივე მოქმედება და ველოდები სხვადასხვა შედეგს მესამეჯერ, ეს არის ანუ არასწორია. გამოსავალი ყოველთვის არსებობს, მე ამას ვამბობდი და ეხლაც ვიტყვი. ნებისმიერი წყვილის ურთიერთობისას, ნებისმიერ ასაკში, ეს არის დაკვირვება საკუთარ თავზე, პატივისცემა შენი პარტნიორის და გამოცდილებით ამ დეფექტების ერთობლივი აღმოფხრა. ვინმე თუ უარყოფს, არა მე კაი ტიპი ვარ და შენ თავს მიხედე, იქ ფთავდება ყველაფერი. ხო, ანუ ის რომ უპირობოდ გიყვარდეს ადამიანი, ეს ფიქრობ რომ ასე არ ხდება. ეს არის სულ მულტფილმები და ასე ვთქვათ კინო ფანტასტიკის დონიდან. ჩვენ ხო ცხოვრობთ, ჩვენ ხო გვინდა ჩვენი რეალური მოთხოვნების დაკმაყოფილება, რომ კარგად ვიყოთ. მოთხოვნა არ არის მანქანა მინდა, ფული მინდა, არა, მე სიყვარული მინდა. და სწორი სიყვარული რომ მივიღო, იმ ადამიანმა უნდა შეხედოს თავის თავს, როგორ გასცეს სწორად სიყვარული. ან როგორ იყოს ნაკლებად ეგოცენტრული და იყოს შენსკენ ცენტრული, ღმერთისკენ ცენტრული. მაშინ ეს ყველაფერი ლაგდება ყველა შემთხვევაში. თუმცა ალბათ ეს უკვე ჩვევაში და რაღაც ნებაყოფლობითი უნდა იყოს, ხო, როგორც იწყებ ახლა ამაზე ფიქრ, რომ ახლა ამას ესე გავაკეთებ, იმიტომ რომ იმას ეს ასე ვასიამოვნო და ასე შემდეგ, აქ უკვე რაღაცა გეგმა არ მესახება ამ შემთხვევაში სწორი რა. ეს რაღაცა ურთიერთშეთანხმების, კომპრომისების, დათმობის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და სათუთი ამბავია, ასე მგონია. თუმცა ალბათ ძალიან იშვიათია და ძალიან საბედნიერო, როდესაც ადამიანები ახერხებენ, რომ გვინახავს ჩვენ ძალიან ადრეულ ასაკში შექმნილი ოჯახები, რომლებიც ძალიან დიდხანს სიცოცხლის ბოლომდე არიან ერთად. ეს არის ალბათ ერთეულებს შეუძლიათ ალბათ ეს და ამის ახსნა არ ვიცი, ალბათ შეიძლება ისე, რომ ერთდროულად დაემთხვა მათი განვითარება ერთმანეთს. გეტყვი, მათ ჰქონდათ უნარი, არ დაიგროვონ წენები და არ დაიგროვონ ეს, მოდი ესე ვთქვათ, რესენტმენტს, ანუ ბრაზები. ანუ ჩვენ ცხოვრების განმავლობაში თუ ერთად მივდივართ ადამიანები, თუნდაც 2 წელი, თუნდაც 3 წელი, თუნდაც 5 წელი და ერთმანეთი განმომავალ ბრას ან წენას ვიმახსოვრებთ, ხო, მაშინ ეს ყველაფერი ინგრევა. თუ ადამიანი ამას ჩვეულებრივ ცხოვრებაზე ვამბობ რა, ამას ატარებს, აი მაშინ გრძელდება ეს ხანგრძლივი სიყვარული რა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ადამიანთან თუ თანაცხოვრობ, პატარა წენა იქნება ეს თუ რაღაც დიდი ის იყო შენი წარმოდგენით, ესეც მნიშვნელოვანია და არა რეალურად, ხო, მე შეიძლება რაღაცა ისეთი მეწინოთ, რაც საერთოდ სასაცილოა. აბსოლუტურად სასაცილოა. ხო, თუმცა ყოველს წენა და ყოველს დამოკიდებულება ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამის გაშვება. ჩვენ თუ გვინდა შენარჩუნება ურთიერთობის გაშვება, ტკივილის გაშვება, წენის გაშვება, პატიება,
და ეს ყველა ასაკში როგორ ფიქრობ შესაძლებელია? შესაძლებელია ნებისმიერ 16 წლის გოგომ ან ბიჭმა აი ერთნაირად უდგებიან აი ამ ყველაფერს 25 წლის ასაკში. აი რაღაცა მერე უკვე სადღაც ალბათ 40 წლის შემდეგ პროპორციულია ყველაფერი. უკვე მერე მგონია რომ არის ის რომ აი რაღაცა მარტოობის შიშიც ხა 16 წლის ასაკში ვერ გექნება მარტოობა. პროპორციულია ყველაფერი. ნუ ანუ პროპორციულად 16 წლის ასაკში თუ არის რაღაცა ვთქვათ ნეგატივი მხარე 50% და პოზიტიური 50 ნენელა ასაკთან ერთად ეს თანაფარდობაც იცვლება ჩვენი ქცევებიც იცვლება ანუ ეს არნიშნავს რომ ბუნებრივია წენა 16 წლის ასაკში შეიძლება ეწინოს უმარტივესი რამე ადამიანს ხო უმარტივესი ვერც აპატიოს ხო და გაბრაზდეს და 40 წლის ასაკში უკვე ის საერთოდ წენასთან ახლოსაც ვერ მიყო ხო რა თქმა უნდა ისე წენა ძალიან დესტრუქციული თემაა ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაგრამ ჩვენ ხო მაგრამ თუ ახლა ასაკულში ჩავიდეთ ყველაფერი მაგას ცოტა უფრო ხო და ადამიანები ვიდები და მე ეს ბოღმა ხეთქავს ხოლმე და იქ ინგრევა ეს ოჯახები ერთხელ ორჯერ სამჯერ ოთხჯერ ხუთჯერ და პრობლემა ისევ და ისევ უმეტესობა ეძებს სხვაში იმის ბრალია იმან არ გამიკეთა ის არა ის არაფერ შუაში არ არის შენი ბრალია თუ რა მეხდება არავის ბრალი მეტია ხო ამბობენ იმასაც რომ შესაძლოა ერთი ადამიანი მეორეს ღალატობს ოჯახში ის ყოველთვის არის არა ანუ ორივე არის ამ შემთხვევაში ერთი არასდროს არ არის და მაგრამ ორივე არის რაღაცა მსხვერპლი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მაგრამ ისა რა ქვია ღალატზე თქვათ რაღაცა ძიმე თემებზე მე არ ვამბობ მე ვამბობ ჩვეულებრივ აი დინამიური ცხოვრების პირობებში როცა ადამიანები თან პირველ რიგში რა ვინ უნდა იყოს პარტნიორი? აი მეგობარი უნდა იყოს, საყვარელი უნდა იყოს, აი როგორ უყურებ? რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი არის რომ სექსუალური თვალსაზრისით ადამიანი თქვათ, ხო? ასაკობრივათაც ასევე თავისი მითი რა ქვია შენ და მი დამოკიდებულებით და ენერგიით შენთვის თანხვედრაში უნდა მოდიოდეს. თუ ეს არის, ეს უკვე ძალიან მაგარია. იმიტომ რომ ამის გარეშე ძალიან რთულია საერთოდ ბეიზიკის შენარჩუნება თვითონ ოჯახის. და ვიმეორ გარკვეულ ასაკზეა ლაპარაკი, ახნოვან ასაკში ეს თემა იცვლება. მეორე, ადამიანი შენი მეგობარიც უნდა იყოს. თანამებრძოლიც უნდა იყოს. თანამეგზურიც უნდა იყოს. ანუ ყველაფერი უნდა იყოს, რა, იმიტომ ცხოვრება არ არის მარტო მე შენ მე გამარჯობა ნახვამდის ძალიან ბევრი ფაქტორია და ზუსტად ეგ არის кайფი ჩემი აზრით სიყვარულის როცა აი ამ რთულ და თუნდაც ბედნიერ მომენტებს ერთდოფლივად ატარებ მე არ ვიცი ზუსტი შესატყვისი ქართული სიტყვის და ბოდიშ ვიხდი ვიხმარ რუსულ სიტყვას მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია და შემთთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან თავარია, როდესაც შენ გვერდზე მყოფი ადამიანი, შენ პაძელნიკი, რასაც ქვია, რომ აი აბსოლუტურად ყველა საქმეში არის შენ გვერდით. ეს შემთთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონი, ხა რაღაცა განსაკუთრებულს და უცნაურს ამაში არაფერს არ ვამბობ. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად, როგორც უკვე გითხარით, მალხაზ ქრიშულთან და ხათუნა ფეიქრიშვილთან ერთად დაგიბრუნდებით და გავაგზავნებთ ამ ძალიან საინტერესო თემაზე საუბარს. გამარგველაშვილი და კოტე მათიტაშვილი წარმოგიდგენთ გადაცემას ხიდი. დაგიბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, 4-ის ნახევარია და უკვე შემოგიერთით ჩვენ დაანონსებულ არაჩეულებრ სტუმრებთან ერთად, მალხაზ ქრიშვილი და ხათუნა ფეიქრიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით, ცოტა ახლოს მოიწიეთ, რომ კარგად გავაგონოთ მოკლედ მსმენელს და ვაიმაყურებელს თქვენი ხმა, როგორ ხართ? ნაც ძალიან კარგად ყველას გილოცავთ დედის დღეს. დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ ავწდით დღევანდელ თემას, უბრალოდ არ ავწდით, ჩვენ ცოტა უფრო ადრე გავაკეთეთ დედაშვილობასთან დაკავშირებით გადაცემა და ასე ვთქვათ, ეს ვალი ქვია თუ რა. ხო, არა, რატო? აი, მახაზ მახსენოთ, რომ საუბრისას დედა მყავს 91 წლის ასაკისოზე. ხო, მახაზ რო დედა ყავს 91 წლის, ეგეთი 91 ქალები არ არსებობენ. ხო, მე რო ვერ მიხდები. აი, რაჯობია მაგას. როგორია? ო, ეხლა ამ ბოლო დროს ძალიან მოსუსტა, თორე ისე მართლა აქამდე. არა, ჩვენ ძალიან მეგობრობდით მახაზ. მართლა ძალიან მეგობრობდით. ო. პირველ რიგში ჩვენი გადაცემის თემა არის ასე ზოგადად დავარქვით გვიანის სიყვარული, თუმცა სანამ თქვენ მოხვდეთ, მე და კოტე რაღაც მეტნაკლებად რაღაც ამ თემასთან დაკავშირებულ თემებს შევეხეთ. Ну, ак принципში მე როგორც ვიცი, არ ვიცი თუ სწორად მაქვს ინფორმაცია, არავინ არ ვარ ერთ ოჯახში ქმილები რაღაც ეგრე გამოვიდა. ამ სტუდიაში. აი, მიხდი რატომ ამაზამეზახები, ექსპერტის მოჭრა. შენ როგორც ექსპერტი მართლაც რომ ამ თემ ამ საკითხში როგორ ფიქრობ? აი,
ქონდა მართლა ძალიან დიდი გამოცდილება, ხო? არ ვიცი რა, რა საქში დაიწყე ამ საქმით, ამ საქმეში მოღვაწეობა. Ну, შეხოთ არ ვიყავი ძალიან ახალგაზრდა. თუმცა ჩემი მეგობრები იყვნენ ძალიან ახალგაზრდები, რომელიც აი სკოლაც არ ყოლა დამთავრებული, რომ ცოლი მოიყვანეს და მოიტა აი გაპარვები რო იყო. მაშინ რაღაცა ეგ თქვენ დროს კინო გეცდინება, შეიძლება მაინც სხვადასხვა თაობა ვართ, მაგრამ შეხოთ ეს უფრო აქტუალური ამბავი იყო. ხო, იყო ესე, როცა იპარებოდნენ ახალგაზრდები 17-16 წლის. ხდებოდა. მე რაღაც 28 წლის ასაკში მოვიდა. არ ყოფილა ხო თქვენ. 28 წელი ხო, ჩემი მეუღლე იყო 18 წლის და მე ვიყავი 28 წლის რა და სხვაობა იყო. მე პასუხის გებლობაში. ხო, რა თქმა უნდა. თან ეხა ცოტა არტისტს რო გაყვები ცოტა ცოტა ისეთი მომენტი ახალგაზრდობაში ხო. ნუ თან სასიამოვნოა და რაღაც არის მაგაში. ну ეხა წინააღმდეგები იყვნენ ალბათ რო არტისტს არ გაყვეცოლა და რაღაც ესეთი მომენტები იყო. ხო, ну რავი, რამდენიმეჯერ მოხდა ესე სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ ესე მოხდა რა, რომ რამდენიმე მეუღლე მყავდა და თუმცა ღირდა ლოდინათ. ხო, ღირდა ლოდინათ. იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანი შემოხვდა მართლა. ანუ ღირდა ლოდინათ და მოლოდინათ. და მოლოდინათ. ხო, ხო. იცი რა მინდა გითხო, ხათუნა აუცილებლად მაინტერესებს შენი პასუხი. მე და კოტე ვსაუბრობთ, რომ ჩვენ ცხოვრობთ ის ქვეყანაში სამწუხაროდ, სადაც არ არის უხერხული კითხვები, როდის მოყავს ცოლი, როდის თხოვდები, გვიან შექმნილ ოჯახზე არის რა, ნუ რა თუ აი რაღაში ჭირდებოდათ. ეხა ჩვენ ამის საერთო ნაცნობები და ახლობლები ამ ყველაფრის გვყავს, რომლებიც ზუსტად შენ ასაკში ისე აფარც ქვალდნენ და ისეთი ამბები ატეხეს, რომ მე ჩემთვის ნათელი მაგალითია ლევან ბერიკაშვილიც და ნათია ზენგლიშვილიც იმისი, რომ როგორ არის შესაძლებელი, რომ ამ ასაკში გახდეთ 16 წლის. ნუ გულისხმობ აი ამ რაღაცა პეპლებს და გაზაფხულებს, ხო, ძალიან ნამდვილად ორივე. ესე იგი, როგორც ირკვევა, ისა მივდივართ იქ, რომ არა აქვს ხო სიყვარულს ასაკი, თუმცა იცვლება ალბათ დამოკიდებულება, თუ არა? დამოკიდებულება იცვლება. ასაკი არა. მაგრამ უფრო სხვანაირია. აი როგ რა სხვაობები არსებობს? რა სხვაობები და უფრო რაღაცა დამთბარია, რაღაც სხვანაირია. ნაკლები ჯინიანობის, ალბათ მეტი დათმობის, მეტი მოფრთხილების. კი. იმიტომ რომ ეს გამოცდილებიდან გამომდინარე და ასაკიც ალბათ აუცილებლია. მიკროფონი ცოტა თუ შეიძლება ახლოს, მადლობა. ხო, იმ ასაკში, გვიან ასაკში, ანუ შედარებით უფრო დამჭდარია, უფრო გამთბარია, უფრო სხვა სხვა ურთიერთობები და ნობერან ნაკლები კონფლიქტის ამ რაღაც აი ექშენის, ისტერიკის, კარის გაჯახუნების და ასე შემდეგ ამ ყველაფერს არის. ფინების ის რომ დავუშვათ რაღაცა დათმობა. აი, აი წეღამ საუბრობთ ზუსტად მაგაზე. ხო, თუ არ დაუთმე. კომპრომისები. ნახე, მე რასაც უყურებ, ხო? მე შენ შულს რა რჩევებს აძლევ? მე ძალიან შევიწვალე. რა თქმა უნდა, ეხა იცი რა, მე სიმართლე გითხრა არ ვერევი. იმიტომ მესამე ადამიანი როცა ერევა უკვე ურთულდება. სულ რომ შობელი იყოს და განსაკუთრებით თვითონ უფრო მიხედავენ რა ამას. იმდენად ჭკვიანებიან ისეთ თაობა, თქვენი თაობა, რომ უფრო ისე სვანაირები ხართ, ჯერ ალბათ ჩვენი მაგალითებიდან ისწავლეთ ალბათ რაღაცა. ხო, მართალი გითხრა, მე იშვიათად მინახავს ჩემი მშობლების თაობის და ჩემი მეგობრების მშობლებსაც ძირითადად როგორც წესი მეორე ოჯახი აქვთ ხოლმე. იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა აი როგორც შენ ახსენებ, თქო ეს მოტაცება, გატაცება, გაპარვის ამბები, პირველი მათი ისტორია, ნუ ხო ყოველს ბუნებრივი არ გულის ხო, მაგრამ უმეტესად არის რომ აი გავიპარეთ, მე აღმოჩნდა რა სხვადასხვა ტიპები ვიყავი და მე უკვე ცოტა რაღაცა ასაკში უფრო რაღაცა დავაგებული და კარგი ოჯახი აქვთ. თუმცა არის ალბათ რაღაცა ის რაც ახლა კოტე ამბობს, რომ ადამიანებიო გამოცდილებით სწავლობენ და იცვლებიან. მე მგონია რომ არ ვიცი, ადამიანები იცვლებიან. გამოცდილება როგორ არის იცვლებიან? როგორ არა? აი მე ძირას ფიქრობ რომ აი ყველა ასაკს თავისი აი 30 წლის მერე პორტის არა სულ სხვა დამოკიდებულება მქონდა ადამიანებს 40-დან 50-მდე სხვა და 50-დან 60-მდე სხვა არის ანუ ეს კატეგორიები იყოფა არიცვლებაო რომ ეძახიან შეიძლება გული არიცვლება, შეიძლება რაღაცა თვითონ ფიზიკური რაღაცა იცვლება რა, რაღაც იცვლება. გიფიქრია რომ თქვა ის რაც მე აბსოლუტურად ვეთანხმები კოტეს იმაში, რომ ალბათ როდესაც რაღაცა კონფლიქტია, როდესაც რაღაცა გაუგებრობა, პირველ რიგში საკუთარ თავში უნდა ვეძებოთ ამის მიზეზი და ის შენი ბრალია და იმის ბრალი არ უნდა ვიძახოთ, მაგრამ
აი როგ ის გამოდი უნდა იყოს თან ეგ კი რა თქმა უნდა ხო ხო მარტო მე თუ ვიძახე ხო ბრალიაჭები ბრალიაჭები ბევრჯერ არის ხოლმე რომ ის იმას აბრალებს თავის თავს არა მაგრამ მე თუ ჩემ თავში დავიწყე კრიტიკა და ჩემში რაღაცის გამოსწორება ჩემო პარტნიორმაც ასევე უნდა დაიწყოს იმიტომ რომ ეს არის ორმხრივი აი ამის კულტურა კოტე არსებობს როგორ ამის კულტურა შეიძლება დაწერილი ფურცელზე არ არსებობს მაგრამ გამოსთილება გვიწევს ამას თავში და მე თუ უყურებ რომ ჩემი პარტნიორი ჩემთან მოდის კომპრომისზე და თვითონ იცვლება, თვითონ წვალობს იმაზე რომ მოგერგოს, გასწორდეს, მეც მოტივირებულობა რომ უფრო მაგრა დაუდგე გვერდში და ზუსტად მანდ არის შევიცვლები მე, შეიცვლება ჩემ გარშემო სამყარო, ჩემ დამი მაქსიმალურად კარგად. აი გამოსთილებაც მე მგონი მანდ არის. ხო, ერთი რაღაცა შეიძლება აუცილებლად. ეხა არასდროს არ გინდა რომ ოჯახი დაანგრიო. ხო, რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა რომ დედაჩემი და მამაჩემის დაშორები 5 წლის უკავი როცა დაშორდნენ. და ეს ალბათ ჩემზე აისახა რა როგორც ასეთი და არ მინდოდა რომ მეც ესეთ მდგომარეობაში ჩემი შვილი გაზრდილიყო და მეც ესე დამენგრია ოჯახი რა მაგრამ იცი რა გარემო ძალიან მაგრამ მოქმედებს ხო აი ამ სიტუაცია სახელმწიფო ცხოვრების წესი აი ეს ყველაფერი ძალიან მაგრად მოქმედებს რა ამაზე ეხა უნდა ზრუნავდნენ ალბათ ადამიანები რომლებიც ზრუნავენ ქვეყანაზე ზრუნავენ არა ამაზე მეცნიერება მუშაობს ალბათ და რაღაცა კი ნამდვილად სკოლაში მუშაობენ ალბათ და ასე შემდეგ მე ხო არ მინდოდა ნამდვილად არ მინდოდა რომ მომხდარიყო ჩვენ შორის რაღაცა კონფლიქტი ან ხო რა თქმა უნდა მინდოდა რომ ყოფილიყავი ბოლო 9 წელი ვიცხოვრეთ რაღაცა და 9 წელი თუ ვიცხოვრე შემამაცხონებელი შეიძლება კიდე იცხოვრო ალბათ არსებობს მობეზრების და ბოდიში იმ წელს ყველა დაშორდა ჩემს გარშემო რა ეხლა იმ დღეს ამ ჩვენი ეს კახა ამის სიძე რა ხათოს ხო შვილი ყავს კიდე ჩემი შვილის ხელა ტოლები არის და ეს კახა იძახდა რომ გარშემო ეხლაც ყველა შორდება პანდემიამ თავის იქნა მარტო პანდემიამ არა ალბათ რაღაცა ყოფითი პრობლემები და რაღაცა ის რო წამოიწევს ეგრევე პრობლემა ჩდება ურთიერთობაში იმიტომ რომ მან ჩდება პრობლემა შენ მე რას მიკეთებ მე შენ რას გიკეთებ იმიტომ რომ დაიძაბა დაძაბულობა მოიმატა და დაძაბულობა ჩვენში რო იმატებს ვეძებთ გარეთ მისებს ანუ ფინანსები და ყოფითი პრობლემის მოგვარება ერთგვარი გარანტია იმისი რომ ადამიანის ურთიერთობა დაეძაბა ფინანსები რაც არ უნდა მოაგვარო დაძაბულობა თუ მაღალია მოძებნი სხვა პრობლემას მოძებნი ისე იგი არ ყოფილა ყოფითი ეს ყოფითი არის იმიტომ რომ ყოფამ მოიტანა ჩვენი დაძაბულობა ხო აი ჩვენ მან დავიძაბეთ გასაგებია კოტე მაგრამ ავტომატურად ყველა ხომ ვიცით რომ მე ამაში გეთახმები შენ რასაც ამბობ თუმცა ყველამ ვიცით რომ როდესაც მყარად ვდგავართ ფინანსურად ფეხზე ნაკლები ყოფითი პრობლემა აქვს არანაირ კავშირში არ არის ფინანსურად ბევრი ადამიანი იკლავს თავს 50 წლის ასაკში მილიონერი მილიარდერი იკლავენ თავს არიან ყველაზე უბედური ადამიანები ეს საუბრი სხვა თემაა ორ ადამიანს შორის ზუსტად ანუ ფინანსურ კეთილდღეობას მოაქვს ლუკმაპური მოდი ესე ვთქვათ რა ლუკმაპური კარგია რო ჩვენ გადავრჩეთ ჭამოთ დღევანდელი მივიღოთ და გადავიხადოთ მინიმალური გადასახადი ბევრ ფულზე აქ ლაპარაკი არ არის ლუკმაპური თუ გაქვს ფინანსური პრობლემა არ შეგიქმნის შენ პირად პრობლემას იქ სადაც გამოსტილი ადამიანია გამოსტილი ადამიანი თუ არ არის და ემოციურია ამბიციურია ეგოისტია დააბრალებს ფინანსები არ არის იმას არ მიკეთებ ეს არ არის ყველაფერს დააბრალებს იმისთვის რომ დაანგრიოს ეს ოჯახი ხო ეს ხდება უბრალოდ მეტი არაფერი ჩვენ ახლა 3 წლის მანძილზე ძალიან კარგადაც ყოფილვართ ფინანსურად ცუდადაც მაგრამ აი არასწორია ყევა არ ყოფილა ხო არის ხო რა თქმა უნდა ყევა არ ხო, ეს არის მთავარი. ხა მე მოვიყვა მაგალითს არ ვთქვი ხა სახელმწიფოს რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ახალგაზრდა თაობაა და ყველაფერი აქვს, სამსახური აქვს, კარგი ხელფასი აქვს, მანქანა ყავთ, ბინა აქვს, შვილი ყავთ. ანუ რეალიზებულები არიან, რეალიზებულები არიან, წარმატებულები არიან, მაგრამ პრობლემა ურთიერთობაში. არ უთმობენ არც ერთი ერთმანეთს. და შვილიც არა. ასაკზეა დაახლოებით ხო? ეს არის 30 წლამდე. ასაკი. ხო. ნუ ბიჭი 30-ის ზევით და გოგო 30-ის ქვევით რა და უშენ. აი ესეთი რაღაცები მე ხშირად მესმის, ეხლა და
ვიცი და მეც რაღაცა რჩევები მიმიცია რა ეხა რამდენიმესთვის და თუ გაითვალისწინებენ ხო კარგი და თუ არ გაითვალისწინებენ ხა გამოცდილება ძალიან დიდი მნიშვნელობა მე ხო გეუბნები და სულ არ მინდა და იმიტომაც არის ეხლა რომ დამიძახეთ თქვენ აქ ექსპერტი მართლა ექსპერტი ხო არა მეც არ ვიცი რა არც ვიცოდი რა ყველაზე დიდი ექსპერტია ცხოვრებისეული გამოცდილება რაც გა მეც ხო არ ვიცოდი რა და როგორ და რისთვის და რა მოხდებოდა და როგორ წარიმართებოდა ჩემი ცხოვრება ეხა წინასწარ რომ ვიცოდე რა მოხდება ცხოვრებაში წინ მომავალში სხვანაირად მოხდება ხო ყველაფერი ერთადერთი რაც მივხვდი და რასაც მე დიდი პაუზა მქონდა სანამ ხათუნოსთან ეკრებოდა დიდი პაუზა იმხრივ რომ ფიქრობდი რომ არ ეს რა, იმიტომ რომ მე ვერ ეთყობა ეთყობა ჩემშია პრობლემა და ეთყობა ვერ ვარ. ეთყობა პრობლემა, რაღაცა ვერ რეალიზდი და რეალიზაცია ვერ მოახერხე. ეთყობა ამ ამბავში რა. რა თქმა უნდა, ყველა ჩემი დაშორება, სულ ფიქრობდი რომ ჩემი ბრალია, სულ ეძებდი რა მოხდა, ეხლა მე ანალიზი მიყვარს, ფიქრი მიყვარს და ის არა ვარ რომ ფეხზე მკიდია ტიპი არა ვარ რა, რომ რაღაცა ეხლა ეს მოხდა და განსდებით და თავისი იმედგაცრუებებით და თავისი ტკივილებით და თავისი ხო რა თქმა უნდა ხა ეს ხო არ არის ახალი სამსახურის დაწყება და დამთავრება ის კიდე ჩუმად ხა ეს არ ტირის მაგრამ რემლიც მოგდის ხანდახან და ჩუმად რო ხა შეიძლება რო ხარ ფიქრობთან ფიქრობ რომ ფუ ამის დედავატირე და რატო არ გამომდის ესე ცხოვრება აი როგორ მოხდა ეს ამბავი სიმართლე გითხრა მე აი აბსოლუტურად საერთოდ არ ფიქრობდი რომ შესაძლებელია. მე მგონი ეს არის ის დრო, როცა ადამიანი არასოდეს არ ფიქრობს უბრალოდ მაშინ ხდება ეს ამბავი. მომწიფდა, მომწიფდა. მომამწი. აი ვისაუბრეთ, შემხვდა რა, ხო შევხვდით რაღაცა სასტუმრო იყო, სადაც ფილმს იღებდით, ფილმს იღებდნენ და აი იქ შევხვდი ციგარეტს ეწეოდა არც ვიცნობდი რა ესე რა რაღაცა შორიდან კი მაგრამ აი ესე არ მოდი მართლა ეს ფილმი და ციგარეტს ეწევა მე ის გვზივარ და რაღაცა საუბრობთ რა ესე და ვიცი რომ შეყვები საუბარში და ეს ერთ არც მიფიქრია საერთოდ საერთოდ გადაფიქრებული ქონდა ნაღდა ამ საქმეზე კიდე ეს ხო შეყო აი გადაიუკა აი აი კითხო აი გადაფიქრებული რომ მეთქი აი რა რა სოლი კიდე სირცხვილია კიდე სოლი აი ეგეც როგორი ქვეყანა ხო შეიძლება რაღაცა გინდა მაგრამ ეხა რომ მე კიდე ცოლი კიდე აქ ამბავია მანამდე მე ის გინდა მაგრამ რა ვიცი ჯვარზე გამაცეს ბოდიშ ვიხდი მაგრამ ლამის ის იყო იმიტომ რომ ჩემზე უმცროსი იყო ბევრად რა ის და აუ მაღაზია იყო მთელი ეს ხო ეს ამბები ყოველს გვახსოვს ერთი ამბავი რა და იმდენად დამთგუნველია დამთგუნველი ჩემთვის ეს მომი და ვიფიქრე რომ აღარ მინდა რა არ არსებობს სამი შვილი მყავს ხო და ამ სამ შვილს უნდა მიხედვა და ეხლა უნდა მიხედო რომ ეს დავდგე რა მოხდა მეც მოვიკრიბო ძალები და შვილებს მიხედო გამ გადაფიქრებულზე რამ გადმოგაფიქრებია გასაგებია ანუ დამსახურება იმ ხელა გული დამანახა და იმ ხელა გძნობა და ისეთი ემოცია და ისეთი შედაბა ეგრე გამოდის. ხათუნო შეაბა. შემაბაკი არა. ერთი წელი დამაგლიჯა ნერვები. უი, გრძნობდი რომ ანუ ხო გრძნობ ადამიანს რომ მოწყვეტს. რა თქმა უნდა. არ არსებობს რომ ვერ მიხვდება. რომ მე ხო ისროზვის. ვერ მიხვდი რა უნდა, იმიტომ რომ მაინც ამეც ის კი არა რომ გინდა თუ არა ოჯახი უნდა შექმნა, მაგრამ ხო უნდა რაღაც წინ წავიდეს ურთიერთობა და რაღაც მოხდეს. აი ესე იყო ერთ ადგილს. როგორც კი ვიტყოდი რომ აუ არა მაქვს ახლა ამის ნერვი და всё გავაჩერე. შენც გქონდა ეს რაღაცა შიშის. მე საერთოდ არ ვაპირებდი გათხოვებას არც მე, არც მეც ოჯახიდან გრეული მოქვს მანამდე და არ ვაპირებდი მართლა. ესე იგი რაღაც ფხრე დაანგრეული. გრეული არ თქვა თხომე. გეხვეწებს. არ არსებობს ეგეთი გაგება. აბა რა გული გაგება? არაფერი არ ინგრევა ამის. მართალია, მართალი. არაფერი არ არსებობს. არ დაუკურავი. მაშინ როცა არ აი ზედმეტად რო ერთმანეთს ეჭიდება რაღაცა და კომპრომისი არ არის და აი ხინგრევა როცა მშვიდად ყველა უი ძალიან ცუდი თუ ეხა დაუკვირდი ძალიან ცუდი იცი რა შეკეთებდი უკვე ისი კომპლექსი გამიჩნდა მე გოგოს რა ქალი რომ მომეწონებოდა ვეუბნებოდი რომ ცოლქმრობაზე არც ვიცი. ეგა თავში არ გაიგე. არა, ჩემ სტენკა არ დავარ. რა სტენკა კი არა, თავში არ დავარ. აი ხა ჩემთან რა მოხდა პირიქით გეტყვით. მე არც ველოდე. ანუ თავიდან ხო იყო ეს რაღაც. მე ძალიან მომბეზდა ეს ერთი წელი, რომ არა არაფერი არ ვითარდება და ერთად ერთად გილზეა გაყინული, მაგრამ თან ახერა შვებოდა როგორც კი. როგორც კი ხო, მივჩუმდებოდი და უკვე მართლა ვიფიქრებდი. მე მომდიოდა ესეთი ისტორიული მესიჯი.
ალო, ალო, ხომშვიდობა, ხომშვიდობა. მე და გააქტიურდებოდა და პირდაპირ უცებ ერთ დღეში მოხდა ჩემი გადასკუპება ამის ოჯახში. აი არ ვიცი. მოკლედ ალბათ ასე. არ ქონია საუბარი იმაზე, რომ აი მოდი ოჯახი არ გვინდა, მოდი ერთად ვიცხოვროთ, არ ვიცი. პირდაპირ მე ხან ხა მგონია, რომ საუბრის გარეშე ურთიერთობები უფრო მყარი და უფრო ძლიერია, იმიტომ რომ იქ რაღაცა ემოციის დონეზე იმდენად ორივე მხარისთვის უსიტყვოდ გასაგებია ხოლმე ყველაფერი, რომ შეიძლება ესეც იყოს, რა გვინახავს ხო? სერენადან ამღერი მიყარხარ მიყარხარნა და რას ნიშნავს ეს მიყარხარ? თუ კომპრომისი არ წახვედი, თუ არ დამითმე, თუ არ მომიფრთხილდი, თუ პატივი არ ვეციდე თქვენთვის, თუ დასაპირისპირო. და სულ მე თუ იძახი კიდე რა, მე იძახე მიყარდე და იყავი ხა რა. მე ისე ისე შემეშინდა, მე მგონი და ქონდა ამის შიში სულ. რო აი მე ვერ გავკაჩა, ვერ გავკაჩა. მარტოობის შიში არ გაკაჩა. მარტოობის შიში ქონდა. მარტოობის შიში არ ქონია, სიმართლე გითხრა და რო გადავწყვიტე, რომ მეთქე ხა ავიწყვიტა. აჰა. აი ხუთი წელი გეუბნები, აი ექიმი კაცი ხარ და არ ვიცი, ფსიქოლოგიური დარტყმა მქონდა, ეთქობა და რაც ჩემ თავს გამ ვერ გამო ხუთი წელი იყო დაპაუზებული მარტო დაპაუზებული ვიყავი ადამიანი რომელიც რა ვიცი შემეძლო მე მოძრაო და რაღაცა გამ მე ისვენებდი რა არ ვიცი თვითონ ეთყობა ორგანიზმი არა იცი რა ალბათ შიში მქონდა რომ არ მინდა და ეს სიტყვას ვითმო ვალაკიტას რასაც ეძახიან ხო იცი რეალურად შიში არ გინდა რომ ზედმეტად კიდე არ დაიწყო ვიღაცას არ ატკინო ისევ რაღაცა წამოიწო ვიღაცა არ მინდა და მართალია რომ გითხრა არ მინდა რომ მეთქი არ ვატკინო ადამიანს კარგი ადამიანი და ხალხს სექსუალურადაც კი ჩავიკეტე შეწარმოგიდგენია ეგეთი რამე რომ თან სუდათ ხარ რა შინაგანს სუდათ ხარ კალი კალთან არეკარები კალს და ესეთი უხერხულია ხო ხო და ფიქრ რაღაცა პრობლემა მაქვს ო უკვე მეორე პრობლემამდე მიდის თითქოს პრობლემა გა ფიქრობდი რომ პრობლემა ხო არა მაქვს რამე რა და დაწყვეტა აწყვეტა და ამ დროს გამოჩნდა ხო მე კი ეხა მე უნდა ავიშვა რაღაცნაირად და ზეთა გამოჩნდა მაშინ ეგრევე აღვირი დამატებდა აი გამოგივიდა მოკლედ დაჭება ხათია მე ძალიან დაგთხოვ რომ მე მაქვს კონფიდენციალური ინფორმაცია შენ არაჩვეულებრივ ლექსებთან დაკავშირებით და ვინაიდან და რადგანაც დღეს არის 3 მარტი, დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. სამწუხაროდ ჩვენ ყოველთვის შეზღუდულები ვართ დროში, მით უფრო როდესაც ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს, ვერასდროს ვერ ვეტევით და ვერ ვამბობთ ბოლომდე ყველაფერი იმას, რაც გვინდა. ძალიან მინდა რომ ეს დრო გამოვიყენოთ იმისთვის, რომ არ გავუაროთ 3 მარტს ისე რომ არ მე ვიცი ხა კიდე რომ გახვალთ იქნება ერთიორი პატარა ძილო რა იყო რა ლექსებს ასე არ ვაჟღერებ ხოლმე მაგრამ ამ ჩვენთან რომ ექსკლუზიურად ეს ამბავი პატარა ბროშურაც აქვს გამოცემული და კარგ ლექსებს ეს მეგობრებისთვის ხო რა მე ჩვენ ხომ არ ვართ უცხო არა კი ბატონო ეგრე უკრავდნენ ფორტეპიანოზე მეგობრებისთვის არცოდა რომ კრავდნენ გემოყვებით მაგრამ ერთი ლექსია რომელიც მართლა ძალიან მიყვარდა კარგია რომ დაემთხა დედა აი ორი წუთი დაგვჭა ზუსტად და აი სიყვარულზე წოგა არ მინდა დედაზე ვიტყვი დედის დღეა სიყვარულზე დავამთავროთ იმ სიმღერით. აა კი ბატონო. რომელიც ჩვენ მიუძღვენი ხათუნას ლილიკონებს ამ სიმღერაა, მე როგორც ვიცი ირინას ანიკიტის ტექსტზე და ამ სიმღერით დამემშვიდობოთ მაყურებელს, იმიტომ რომ სამწუხაროდ დროში ვეღარ ვეტევით და მოდი კოტე. ჩვენ თუ გაჩერდები. არა, მე ხეთი ბიჭის ამ დროს და ამიტომ აქვე დავემშვიდობოთ მაყურებელს. მე მადლობას გეტყვით რა, რომ აქ კეთილი იყო ჩემი ფიხი. მადლობა. მადლობა. მინდა რომ ძალიან წარმატებულები იყოთ და აი და ამასახში ეს სიყვარულია, აი ხო არასოდეს იცი რა მოხდება, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ არ დავიშლებით. ძალიან მაგარია. გულშემატკივრო. მეგობრებო, ძალიან პოზიტიურ მოწაგებშიდობებით. მადლობა. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ გვიყურეთ და ეხლა ხათუნა ფეიქრიშვილი 3 მარტთან დაკავშირებით დედაზე გვეტყვის ლექსს და შემდეგ უკვე მალხაზის სიმღერით, რომელიც მან ხათუნას მიუძღვნა, ამით უკვე დაგემშვიდობებით და ოთხშაბათს შევხვდებით. კოტე, всё, აღარიღებ ხმას მორჩი. მაპატიე, მხოლოდ მაშინ დაგაფასე, როცა თვითონ ღვთის წყალობით გავხდი დედა. რაც თვალები ამეხილა იმ წუთიდან შენთან ერთად სიყვარული დამებედა, შენგან მახსოვს გულში როგორ ჩამიკარი. მე უსუსურს თითები რომ გადამისვი, სიყვარულით გადაგიხდი იმ სიყვარულს რომ იმ დღიდან დღემდე ხელი არ გამიშვი. სულ არ მახსოვს პირველად რომ გამომკვებე, ღამეებს რომ ათენებდი ვერ ვხედავდი მაგრამ ერთად.
ოღონდ ტკბილად დაგვეცინა, რომ შიოდა ტირილსაც კი ვერ ვედავდი. არც ის მახსოვს იმ პირველმა ნაბიჯებმა გული როგორ აგიჭუყა სიხარულით. დროზე ადრე ავტიქტიქდი, რომ შენთვის სიტყვა დედა დამეძახა სიყვარულით. ასე ერთად მოვიტანეთ წლები დღემდე, შენთან ერთად გავიზარდე, ნატურაც ახდა. და მის მერე, რაც შენს გულში ჩამეკარი, დრო გავიდა, შენი შვილიც დედა გახდა. Kali khar chemi otsnebis davdebi aseti kvetne jer ar minakhas modi khar chemtan damere chumat krebi ar vitsi ase rato miqvarkha kamarqvelashvili da kote matitashvili zarmogidgend gadatsemas